Simatle gitkhrat me jansak tskhovebas vamjobine. Kla tu mains da mains raime gamamkhiaruleblis migeba aris saciro, ise saludeshi shemovili. Mitumetes rom Niderlandebi am sakmeshi titkmis aravis chamouvardebian. მე-19 საუკუნის ჰოლანდიაში გავრცელებული იყო ძლიერ ალკოჰოლიანი სასმელების ჭარბად მიღება, რომ არ ვთქვათ ლოთობა. ეს ამბავი არ მოწონდა ჯერარდ ადრიენ ჰეინეკენის შეძლებულ დედას. Და როცა 1864 წელს 22 წლის ვაჟმა ნაკლებ ალკოჰოლიანი სასმელის ლუდის სახარში სყიდვა სთხოვა, უარი არ უთქვამს. ახალშეძენილი კომპანია დე ჰუბერგი ბევრ იაფთა უხარისხოდ უცხარშავდა. ჯერარდ ჰეინეკენმა ვითარების შეცვლა გადაწყვიტა. Უცხო ქვეყნების წარმატებული ლუდსახარშების ტექნოლოგიები შეისწავლა და გადმოიღო. ათას 1873 წლისთვის მას უკვე რამდენიმე ლუდსახარში ჰქონდა და პროდუქცია ექსპორტზეც გაჰქონდა. მურიგი დიდი წარმატების საფუძველი ახალი საფუარის გამოყენება გახდა. 1969 წელს ჰეინეკენმა კონკურენტი ამსტელი შეიერთა. Დღეს მას ქარხნები 65 ქვეყანაში აქვს. ლუდს კი 170 ქვეყანაში ყიდის. Შეიძლება ბევრმა არ იცის და ბარემ შევატყობინებ, რომ ფირმა და ლუდი ბავარიაც ნიდერლანდურია. ნიდერლანდელებმა ეს ბრენდი 1995 წელს შეისყიდეს. გერმანელებმა საერთაშორისო სასამართლოში იჩივლეს და ბრენდის გადაცემა მოითხოვეს. სხვათა შორის მრავალწლიანი დავა ახლახან დასრულდა და ბავარია ნიდერლანდელებს დარჩათ. ექსკლუზიური ლუდი სუბიექტურისთვის. Ai, potlici.